მოცადად გება განკითხვის ჯამი გაწყვეტილ გზების მეწამულ ბინდის შემოიტანენ უფალთან ჯამით შემ სისხლს და ცრემლებს გულსა და სინდის თუ მათქმევინა უფალმა სიტყვა მე უფალს მხოლოდ მადლობას ვეტყვი მადლობას რისთვის მიხთიო მკითხავს გაკვირვებული დარჩება ღმერთი მადლობელი ვარ უფალო რადგან არ მომატელი ცეცხლი და კუპრი ჩემით სწავლობდი ფრენას თუ ფართხალს და არა მხოლოდ წყალობით უფლის მიყვარდა მძულ და სამშობლო მქონდა თიხა ვიყავი მაგრამ ღეროდი და წუთი სოფლის ჭრიალა ბორბალს კბილით ვათხრევდი ცისკრის წვერომდი მადლობელი ვარ უფალო რადგან მაჩუქეს სიტყვა ბასრი და წრფელი მე ხვია მტერი და ყველა მადგანს მაინც სიცოცხლე ერთშია ჩემი